აღარ მომეწონა. მე დედაკი და მე წავალოთ მოსი ჩვენ წამოვიდეთ. აი გაშლიზე უნდა დაგეტო ისე. გაშლიზე უნდა დაგეტო დაშვათო რაღაცა. ეგ მას კაბელი რაღაცა. კაბელი სანამ. მე რამე გენა. კაბელი გადის. კაბელი გენა. მე დაიტანა კაბელი შეიძლება იყოს. კაბელი. მას გამეიტანა გაჭირო. ის მომ შეიძლება ხიები უკვე რაღაც მოვაწე. აკო უშენია წუხელი. მუთხარი ახლა მე ის ბურგი ხელწეიგეს ხო მე. და შტო ის შეგაგულული ზე. აგულული იმას შტო. აგრო მეიტა ის ახლა. ისაბული სადა. ნუ ახლა ის დევსი კანდა გიდივიდან ვიჩკაიო ასთან ერთად დღეს ყველა ბარი დაიწყო. ზეჯო. დევსი კანდა ვიჩკაიო. მე ვარ მურმან მომლაძე, სამთავრობო პროკავშირის თავმჯდომარე შპსუ ჯორჯიან მანგანეში. ჩვენ პროკავშირულ ორგანიზაციაში გაწევრიანებული არის 2200 კაცი. ჩვენ ვართ ყველაზე მსხვილი პროკავშირი, რომელიც არსებობს ჯორჯიან მანგანეში, სიათურის სამთგანვირებულ კომბინატში. არიან სხვა პროკავშირებიც, მაგრამ შედარებით ცირერიცხოვანი ორგანიზაცია არიან. ჩვენი საქმიანობა მოიცავს შრომელთა სოციალური პირობების გაუმჯობესებას, შრომის პირობების გაუმჯობესებას, სპეც ტანსაცვლის და სპეც ფეხსაცვლის მომარაგების კონტროლს. გამოდით ბიჭო, გამოდით, არასეცადით, არასეცადით. გამოდით, თუ აციღეს უბრალოდ ყვიეს, გამოდით. ციღეს უბრალოდ, მეტავო. დავი. მას ხედავთ ეს მოტიკლეული ადგილები როა ის ქეთანს ყველა დაკომშილებია ორმეებია გაკეთებული მოსახლეობის ადგილებია და პოლის გულის უსყიდია ხოლმე ორგანიზირებენ და ტოვებენ ეს მე არის ორმოები დიდი გაჩენი წყალი დგას საქონელი იხჭობას იგი კიდე კაი ადამიანი არ ვარდება მე თვითფარავს სულ გადათხრილია ეს დაზდოვი ისე სოფელს აღარ გაიგებს ამ მაგალითს გეტყვით გაახლოებით საათური ანაზღაურებას ქართულ ამერიკული საწარმოა საათში 2-2.5 დოლარი მაქსიმუმ გადასახდელი ალბათ თუ ნებისმიერ ქვეყანაში მომუშავე ადამიანები ის მუშაობს დაფიქსირებულია საწარმოში 1000-ზე და არ მუშაობს პირობები რა თქმა უნდა უძველესი პირობებია ძიმე შრომა ხელით შრომა ახალ მექანიზმებით უნდა იყოს უზრუნველყოფილი, ყველი ესეც ნაკლებად არის. კიდევ ამბობენ საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, რომელიცაც კომპანია არ აწარმოებს და ერიდება. ახლა მას ის დაემატოთ, საერთოდ გაგვაჩერეს სამუშაოდან, გამიშვეს. როგორც რაღაც სპეც რეჟიმი დაარქვეს, რომელიც არსადარაგი ასეთი რეჟიმი ფუნქციონირებული და ახლა მომდივართ, მაგრამ არსებობს ეჭვი, რომ დიდხანს არც ახლა გაგრძელდება მუშაობა, იმიტომ რომ აგერჩეს იგივე მეზობელ საწარმოსაც უპირებენ ამ პირობებში გადაყვანაზე საქონს. მოდი ახლა მაგ წარმოების საკითხებში ასე ნაირად არ ჩაგურმავდები, იმიტომ რომ ჩემი ესე ვთქვათ კომპეტენცია არ არის ეს, მაგრამ აქ ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ ყველგან ასი არის საერთოდ. გათიშე და იბატონო, დაქსაქსული არის ხალხი.
თეატრში 3700-ს არ ჭირდება სამი გრუპაში. მაგრამ ჩვენ ყველაზე გვიან დავფუძნით იმის გულისთვის, რომ შევატყვე, რომ ისინი არ იქცეოდნენ ისე, როგორც უნდა მოქცეულიყო გრუპაში. ის პირველი კი ვიცი, რომ არ მოიქცეოდა ის. იმიტომ რომ ის თავიდან მიმოყოლებულია სამ თვეთა გრუპაში და ანუ ადმინისტრაციის ყითელი გრუპაში. მეორე, რომელიც 2012 წელს შემდეგ კაფიცურის მერე შეიქმნა და იმ ხალხმა შექმნა, ვინც მაღაროში იჯდა. აი იმათმა ზუსტად იმათი მეთოდებით დაიწყეს მუშაობა და ზუსტად სადაც რომელ სართულზე და რომელ ოთახის გვერდ-გვერდა აქვს კაბინეტები. ხომ მგზავრები? ხო, ტურისტები ჩაიყვანენ გენაცვლა, ტურისტები. ხო, არა მეთქი არ არის ამოსული და ბუნიცკა. კარგი, კარგი. მაგდება მივიდენ მაგალძაბვა ადრე გამარ დადრე კი არა ერთი წელი არ არის გასული ცოტა ბაგარი დაიღუპა არ ნაყოფილიყო დენი თუ რა ვიცი მივიდენ იმას და დაიღუპა მერე მოიტანეს ხელთათ მანიც რეზინის ქეთმა და ყველაფერი და მაინც ვალებული იყო დამნაშავე არ ესაქმებოდა იყო და იყო ყველაფერი რიგზი არის ამ არ არის მას მეათე დღე არის დღეს მუშაობ. მეათე დღე. გილაზე მიყავთ, მისნახევარ ორი წლა მუშაობს. ხო, პირველი მეორე წლა. და მეორე წლა ისვენებს, ორი წლა ოთხი წლა ყოა დღეს უნდა. ორი წლა ისვენებს, ორი წლა მუშაობს. ორი კვირა იმუშავებს ისე და მერე შეიძლება ისვენებს ისე და მერე მომდენო ორი წლა ისვენებს. და ახლა რა ხდება? მისნახევარს მიიყვანე გილაზე. ხო. საღამოს მისნახევარს გამოყავთ გარეთკე. ხო. აა, მისნახევარს გეცხის ნახევარს. ხო, მისნახევარს გამოყავთ გარეთკე. ახეთსაც დაბანა რამე რომ 10 ნახევარზე მიდიან მაღაროდან მიდი. ანქანი. ნერევიდო სანატორიუმში არ არსებობს სანატორიუმთან გობის გარეთო ცხოვრობდეს კლონება და აქ მუშაობდეს ხო? სახში ვერ მივა, უნდა მიდეს სანატორიუმში გაათიოს ღამე. ყველა ამბობს. ყველა თანხება იმაზე რომ 12 საათი ვერ ზლები. იქ თუ გამართოთ ამათ ხმავე არ გიიღეს. ყველგან ამუშავებს 12 საათი. ეე, გამორიცხავ. გავწერეთ პასუხი არაფერი. მივწერეთ მე მეორეთ რომ არის დისკრიმინაცია, ჩაგვრა, მონობა, ყველაფერი რასაც არის ეს 12 საათიანი და რევოლუცია ამის გულში წელდარგებში. არაფერი რეაგირება არ სახელმწიფოდან, არაფერი რეაგირება ხალხიდან. არაფერი მოთხოვნა, არა რა გინდა ახლა სხვა. ვისაუნო? ვუტი თავი კიდეც. ვისაუნო, ხო. არა, ვისაუნო. აღარა ხმას აღარავინ იღებს. ბანკის ვალებით გამოჭედილი სუყელა აბსოლუტურად და ბანკის ვალების გამო ვეტოებს ხალხი სამსახურს ეგა ვიციან მე რომ ან გააშავებენ და ან გამოაშავებენ და გაუყიდიან ცხოვრებას და ქონებას და დარჩებიან მალა ღიასის ქვეშ და რა ქნას ამ გლეხმა კაცმა რა ეგა სახლში არ შეიძლება წასულა არც ქუჩაში არც ირა ეროს გარეთ ვარ ლაგერში ყველთან ამის ისია გამოდი და მე მგონი თან გავხსნა. თუ გავძელი თუ არა მე ალბათ უნდა ისიქნა. ვის მოწოს 12 საათი არის. მაგრამ 12 საათი ვალიკი როგორ გასაცი ღია რო ის მოკლოს. მე მუშაობა თავში ო რა შეიძლება ჯერ კომუნისტებისთვის კი ქონდა რაღი ქალაქში ქარხნები ფაბრიკები რაც არის საშტობის მორიგე ექიმი რამე ვინც წარმოებას ეკუთვნის რომ მუშაობდნენ ხო ყველა ქონდა ძინე და მავნე სტატუსი და თავისუფალი ერთნაირი შეგულება ქონდა სიკეთე როგორც გვირა გამყარდა შეგულება ისეთნაირი შეგულება ქონდა ერთთანს და საშტობის მორიგეს და ყველას ყველაზე მცირე ხელფასი და ყველაზე მაღალ ხელფასი ერთნაირი ქონდა შეგულება მე გავაუხსნა. ძიმეს რომ მოუხსნიან 10 დღე, გარკვეულ შეგულებას 10 დღე შეგულებას ხდება საბოლოო მასშტაბი გამოიჩინა. მოუხსნეს ეს აღარიმა. 2013-ში რომ იმათ მარათი დაუდგა და დაუბრუნდა ისევე ეს სტატუსები,
დაუბრუნდათ მარტო აღაროს მომუშავე. ახლა რა ხდება? ჩამონათვალში არის ნუსხა, ამ ჩამონათვალის ნუსხა სადაც წერია ეს თანამდებობები, ვისაც ეკუთვნის ეს ძიმეში შეხება. როწერია მაგათა სახელმწიფო და დარგენილში, აი ვაგონის გადამტირავებელი. ამათა შეუცვლა ეს სახელი და დაარქვეს გადამწირება. ფუნქცია ერთი არის ორივეს. ახლა სახელები შეუცვლა და მე ამბობენ, აი აქ სხვა სახელი წერია, აქ სხვა სახელი მაგ შეკეთ არ გვაქვს. ძალიან თხოვს. ვინაიდან და რატომ ძალიან ბევრი მაქვს ჩაწერილი საუბრები, ისე თქვათ, რომ ბევრი მოჭრა არ გამჭირდეს, აი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მაინც ვერ ჩავჩავდა. კი, ამდენად მომაზრე. ხო, აი რამდენიმე წლიდან დადებით, იმიტომ რომ მაინც ვერ ხო, ვიცი, ჩავხვდა. რომ რა არ გაწყალოთ. კი, ბატონო. კი, ბატონო. ხა ჩემს კაინტურებს. კიდე ფენის სემანა თქვენ ფერული. მე ვფიქრობ ჩემი აზრია მაგალითად ის რომ ეს არის სახელმწიფოს მხრიდან უყაიროთ ხარჯვა სასარგებლო წიაღისეულის სახელმწიფო ქონების განიავებას დავარქმევდი მე ამას. ეს მაგალითის მოპოვება არ არის. ამას ვეწირებით ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობა ეწირება. საშინელება არის აქ ცხოვრება უკვე. ეს პირობები შეიქმნა, რაც ეს კომპანია შემოვიდა 2007 წლის შემდეგ. ერთადერთი საწარმო არის ეს, რომ რაშიდეს დასახმებლები ვართ და საერთოდ ჭიათურის ამ ქალაქის არსებობა დამოკიდებულია ამ საწარმოს მუშაობაზე. იმიტომ რომ ამ 3700 კაცის უკან ოჯახები დგას. მარტო 3700 კაცი კი არ დგას, თავის ოჯახებით დგას. საშინელება არის, როცა ეს ალტერნატივა არ არის. არ არის. გინდა თუ არ გინდა, აქ უნდა იმუშაო. გინდა თუ არ გინდა, ის გამოფიტული მიწა უნდა დაამუშაო, მაგრამ ამას სულ ტყუილად ვებრძვით მიწას, იმიტომ რომ ვერაფერი ვერ მოგყვავს ზეთ. კომპანია, რომელიც ყველანაირ ვალდებულებას თავს არიდებს, რომელსაც ამდენი ჯარიმები აქვს. რაღაცომ უნდა პატიოდეს სახელმწიფო რამე საერთოდ. ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დააყენა ქალაქი. არ არის განიავებაც ესე. არ არის ტექნიკა. ამ ხალხს გეგმებს აძალებენ, გეგმაში ასრულებო. ეს არის, ეს არის. ყველაფერს ისე ცდილობს, რომ რაც შეიძლება მეტად ცოტა ფული დახარჯოს და ბევრი იშოვოს. კარგი, გასაგებია ჩემთვის, რომ ეს უნდა ყველას, რომ ბევრი ფული იშოვოს, მაგრამ შედალოცვილო, თუ კი საქართველოს სილამაზის კონკურსისთვის შეგიძლია დახარჯო რაღაც 10,000-ობით დოლარი. ამ ჭიათურაში რომ კაცი მაღაროში ან ქარხანაში რომ ქალი იმუშავებს და კირკით რომ მოაჩეხდიებს უფროსი, იმას რაღაცა აიძულებ, რომ იმუშაოს 300 და 400 ლარად, აა? ნორმალური ხელფასი მაინც მიეცი. შეგიძლია, ხო? მაგრამ ამათ ურჩევნიათ PR კამპანია ქონდეთ ძლიერი და ადამიანებზე ფაქტიურად არაფერს არ ზრუნავთ. სახელმწიფო რამე ღონეს არ მიიღებს და რაღაც სერიოზული გადაწყვეტილება, სერიოზული განცხადება უნდა გააკეთო, რაც დაგეგმილი. არ უნდა გაყიდული სახელმწიფო დაქვემდებარებაში. არ უნდა გაყიდული. იმდენად მაღალ შემოსავლიანი იყო ჩვენი მაღალები. ისედაც ესენი რომ ღია კარიერო სისტემაზე გადადიან. ამან მოსპო ქალაქი, ამან დაანგრია, ჩვენ მიტო არ შეწუხებულები თუ რა. 127 წელიწადია რაც მოიპოვებენ ჭიათურაში მარგანეც, მაგრამ ჩვენ მაგას არ შეუწუხები ვართ. კი ბატონო. არ შე არ იგრძნობა. ღია კარიერა მოსპო. ხო, მაგრამ ახლა უკვე აი დატაცება მიმდინარეობს მარგანეცის არ მოპოვება და ამ დატაცების პერიოდში, ხო? განუკითხაობა არის. არც ადამიანია გათვალისწინებული აქ არანაირად. ესე ყველაფრის იგნორირება, ყველანაირი კანონის იგნორირებით ხდება მარგანეცის მოპოვება. და ადამიანის გაუთვალისწინებელი, ეს ადამიანის ფაქტორი საერთოდ არ არის გათვალისწინებული არსა. წდებით ხალხი. და სახელმწიფო ვალდებულია მოგხედოს.
მის მოალდებულებაში შედის ის, რომ დაიფროს თავის მოქალაქე ეს ასეთი ბიზნესი რა შეაწყობს სახელმწიფოს, არ ვიცი, როცა ის ვიღაცა კეთდება საშვილიშვილოდ ამდენ ფულს შოულობს და ადგილობრივი მოსახლეობა ჯანმრთელობის პრობლემები იყო და ამის პატრონს კიდე სავადმყოფო არ აქვს ქალაქში. სახელმწიფო დონეზეა ჭიათურის საკითხი გადასაწყვეტი და ეს არის რაც შეიძლება სწრაფად მოსაგვარებელი.